სახალხო კრებასთან დაკავშირებით პოლიტიკურ სპექტრში, ისევე როგორც საზოგადოებაში განსხვავებული მოსაზრება აქვს პოლიტიკური პარტიების ნაწილი უერთდება დღევანდელ შეკრებას, ნაწილი კი უარს საკუთარი არგუმენტებით ამბობს. როგორია თითოეულის საბოლოო გადაწყვეტილება, ამის შესახებ ჩვენი ჟურნალისტი ნანუკა იორდანიშვილი საუბრებს. ნანუკა, ვინ აღმოჩნდნენ რეალური მხარდამჭერები დღევანდელი შეკრების? დღევანდელ შეკრებას მხარს უჭერს რამდენიმე პოლიტიკური პარტია, თუმცა ეს მხარდაჭერა არის რაღაც ორაზროვანი, რადგან ისინი ესწრებიან ამ შეკრებას, თუმცა მიტინგის შემდეგ განვითარებულ მოვლენებზე პასუხს არ იღებენ. რაც შეეხება იმ პარტიებს, რომლებიც არ მონაწილეობენ სახალხო კრებაში, ესენი არიან ქრისტიან დემოკრატები, ახალი მემარჯვენეები, რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლები და ასევე ირაკლი ალასანიის პოლიტიკური გუნდის წარმომადგენლები. ქრისტიან დემოკრატიულ მოძრაობაში აცხადებენ, რომ სახალხო კრებას ხელისუფლების შესაძლოა აქვს რევოლუციური მეთოდები არჩეული, რასაც ისინი კატეგორიულად ეწინააღმდეგებიან. რაც შეეხება ირაკლი ალასანიას პარტიის წარმომადგენლებს, ისინი სახალხო კრებას უწუნებენ ხელისუფლების შესაძლოა არჩეულ ბრძოლის მეთოდებს და ამბობენ, რომ ხელისუფლება უკვე დახვეწილი მეთოდებით იბრძვის და ქუჩის მეთოდებით ბრძოლა უკვე მოძველებულია. გაისმა ხელისუფლების მხრიდან კომენტარები, რომელთა თანახმადაც თუ კანონს ზღვარს გადავა ეს ღონისძიება, მაშინ ისინი გამოიყენებენ კანონით დადგენილ მეთოდებს ამის აღსაკვეთად. მოგეხსენებათ, რომ დღეს ხელისუფლება კანონს, რაც შეეხება თავად ჭრის და კერავს და კანონთან რა არის შესაბამისობაში, ამასაც თვითონ ადგენს. ამიტომ იქ მის უსაზოგადოებას ალბათ ჩემი აზრით ამ კომენტარების ფონზე მართებს გაფრთხილება. ჩვენთვის ეს მეთოდი, რომ ვადამდელი და ქუჩის გზით მოხდეს ამ ხელისუფლების შეცვლა, რომელიც არის აბსოლუტურად სხვა მეთოდებით მებრძოლი ხელისუფალი, ეს მეთოდი დღეს ამ პირობებში ქუჩის მეთოდი არ გაამართლებს. ჩვენ ჯერ კიდევ 2008 წელს თქვით ნათლად, გავუსვით ხაზი იმას, რომ ჩვენთვის ხელისუფლების შეცვლის რევოლუციური ქუჩიდან მართული პროცესი იყო მიუღებელი, იმიტომ რომ ამას აქვს ბევრი ნაკლი და ამ ნაკლზე საუბარი ჩვენ არ ამხოლოდ თეორიულად, არამედ პრაქტიკული მაგალითებისა შეგვიძლია. 90-იან წლებიდან მოყოლებული და მანამდე ჩვენი ისტორია გაჯერებული ამ შეცდომებით სახალხო კრების და სხვა იმ პოლიტიკურ ძალთა მხრიდან, რომელიც აქცენტს აკეთებს ქუჩაზე, ქუჩიდან პროცესების მართვაზე, ჯერ კიდევ არ არის საბოლოო ჯამში სრულყოფილი პოზიცია დაფიქსირებული, თუ რა ეტაპს გულისხმობს ქუჩის აქციები, სადამდე მიდიან. ან მე რამდენიც მოვისმინე განცხადება, დამჩა შთაბეჭდილება, ეს არის რაღაც სპონტანური აქცია, რომელიც ან გაგრძელდება, ან არ გაგრძელდება. ამ წუთებში რუსთაველის გამზირზე უკვე იწყება სახალხო კრების წარმომადგენელთა გამოსვლები, აქ მათ შეკრება უკვე დღის პირველი საათიდან დაიწყეს. მადლობა ნანუკა. ნანუკა იორდანიშვილი საუბრობდა იმის შესახებ, თუ ვინ მივიდა დღეს პარლამენტთან სახალხო კრებაზე დასასწრებად.